შუა პარკ პავლო მოციქულზე. მაგრამ პავლო მოციქულზე სანამ დაიწყებ ლაპარაკს, უნდა ვილაპარაკოთ კონტექსტზე, რასაც პავლო მოციქული მოღვაწეობდა. აი, პავლე იყო ქრისტეს მოციქული. ამიტომ ვერ აუვალთ თემას, ვინ იყო იესო ქრისტე და რა იყო მისი მოზღრება. რითი განსხვავდებოდა მაშინ არსებული სხვა ყველა მოზღრებისგან? რატო იყო მისი ეს სწავლება, ქადაგება, რაც სკანდალი, რის გამოც ის ჯვარს აცეს? ერთი ორი სიტყვით, ამაზეც სიტყვით, ნუ რა შევანარ პავლეს ვერ გავიგებთ, არ პავლეს მისიას ვერ გავიგებთ. იესოს მოსლა ისრაエルში ეს არის, დრო როცა ისრაელი ელოდება მესიას. მაგრამ არის მომენტი, როგორი მესიას ელოდება ისრაელი. ერთად ისრაელის მოლოდინი იყო მესია როგორც ისრაელის სამეფოს აღმდგენი, ანუ პოლიტიკური პოლიტიკური გაგების მესია. ხო ეს ეს იდეა ქრისტეს მოციქულებთანაც დითხანს resultata eseti idea arseboda. Mi khadomisava amdeni rame naxes khristes gaqweboden misi stavleba naxes sastavlebi usmenden teli dgebis mazuze, mara mainsi Ioane da Iakobi jvartsvanda erti kwiritadre dakhvelit eunavean ro rotsa mo khvalshen shen sameposhi erti dagxvi marjime ore martsmniwan, rat mainsi esmodat rogoz es Ieso, rogoz mephe, romelis ministreba daisvava dat ert martsmni moeres marjino. Ano იმდან გამჯდარი იყო პოლიტიკური მესიის მოლოდინი, რომ იესოს ქადაგება რო ის არ არის პოლიტიკური მესია, ან gaugebari ხდებოდა, ან კიდე ხდებოდა რაღაცა აგრესიის საფუძველი. აი მაგალითად შედის იესო ნაზარეთის სინაგოგაში და ამბობს, რომ გადაშალა წიგნი. და კითხულობს: აი, ესაიასთან წერია, რომ დადგა მესიანური წელი, მოიდა მესია და ამ ამ წელიწადს მოხდება შირიგება ისრაელის ერის ღმერთთან. და ეს დადგა თქვენს წინაშე, ხა ესა ყველანი კარგად უსმენენ ზანდა გონიათ რომ ეს კი ბატონო არის იესო مسیხი ახლა გაგვაჯენყებს რომ ის ძინაო და გაგავთავისუფლებს აღადგენს ერუსალიმის სამეფოს მაგრამ უცებ იესო აგძელებს რომ მე არ მომედი მხოლოდ ებრაელებთან აი ისევე როგორც ძინასარმოწელები მაგალითად ავიღოთ ძინასარმოწელი ელია ვისთან მივიდა ებრაელებთან მივიდა ებრაელებმა არ მიიღეს მივიდა მაშინ ერთ კალთან რომელიც არისო ებრაელი სერ კალახ სერეფტაში ან ელი ელისა ძინასარმოწელი ვისთან მივიდა ებრაელი თან მიუდა არა კეთილი გულის ადამიანთან ნემან სირიელთან აი ეს რო თქვა რომ მე მესია ვარ მაგრამ ამავე დროს არა ვარ ერონული მესია აი ეს ძალიან პквиნევლად განიცადეს ამ სინაგოგაში და ეგრევე დაუპირეს გადაგდება კლდიდან აი და ხო ესე იღებდნენ რომ გაგება მესიის წარჩულობის იყო ძალიან ეთნო ეთნიკური რაღაც ეთნი ვიწრო და იესო მოიტანა ახალი წარმოდგენა რომ კი ჩემ მე მეფე ვარ ის მეფერო მოსოთ თქვენ ელოდებით ას メსიანური მეფერე მაგრამ ჩემი სამეფო არი უხილავი ეს არ არის პოლიტიკური სამეფო მე გამანთავისუფლებელი ვარ იესო თვითონ სახელი გამათავისუფლებას ნიშნავს მაგრამ არავა თავისუფლებ პოლიტიკური რაღაცა წნეხისაგან თავისუფლებას სხვა ტიპის წნეხისაგან უფრო ღმა და რაც ფუნდამენტური წნეხისაგან რაც ჩოდობის ტირანი ადამიანზე აი ჩოდობის ტირანიდან გათავისუფლებ მაგრამ ჩოდობის ტირანიდან გათავისუფლება მარტო ებრაელებს კი არ ჭირდებოდა თელკაცობრივას ჭირდებოდა გამოდისო იესოს ეს იდეა შინაგანის სამეფო, უხილავი სამეფო, რომელიც არმოდის რაღაცა აჯანყები და ბზოლი თანოთა, შინაგანი ბზოლი, უხილავია და ყარდება გულში ადამიანის, ეს სრულიად ახალი გააზრება იყო მესიის. ესეთი მესია ვერ იქნება მარტო ვიწრო თერონული, აუცილებლად უნივერსალური იქნება და ის გათავისუფლება რაც იესოს ლაპარაკობს, ხელძებელი არახებობს ნებისმიერ ადამიანს, არამარტო ებრაელს, არამედ ნებისმიერ ადამიანს, ვის არაცუხებს ხარ რაღაცა წმედი მიდრეკილება. იესოს ამ მიდრეკილებისგან გაგათავისუფლებს მოსეს კანონები მარტო აფერხებდნენ აჩერებდნენ წოდვას და წოდისმართ მიდრეკილებას მაგრამ ანუ არ არაკაცკლა დაუშვათ არის თუ რა მეზობლის წოლი არ არ აცილიარ დასწამო ეს ყველაფერი კარგია რომ ამ რაც არტახებიან რომ აჩერებს ადამიანს მაგრამ შინაგან მოტივაციებს არ ქურნავს აი ეს ამოს არ მარტო არ მოკლა არ მეტ არ შეიძლება არ მარტო არ იმრუშო არამედ არც გაიხედო ხარბი და ეს ავხორცი თვალი სხვა ადამიანისკენო ეს ეს ამბობს რომ მე I am შინაგან პრინციპებს იმწოდვის იმას კურნავ და არა თვითონ ცოდვა. ცოდვა თავისთავად განკურნება, როცა მის შინაგანი პრინციპებია მომსფარში. შინაგან პრინციპებია მიდრეკილება. ესე შედის თვითონ ადამიანის გულის გულში და იქ სპობს ამბოს რა მე ამისგან გაგათავისუფლებ და აქ სადაც მოიწყობა ცოდვის მარტი მიდრეკილება, იქ მოიწყობა ეს ტირანიაც და იქ დამყარდება ეს ის სამეფო, რაც მევლაპარაკობ. აი ესე უნივერსალური გაგებაა ესოს მესიობის მარა იცავან, რომ მისმა უახლოვესმა პირემაც კარგად ეს ვერ გაიგეს. ან ან საფეხურებრივად იგებდნენ ამას. ერთ ბაშად არის ყო ეს ხადი. აი პავლე არის ის მოციქული, ვინც ყველაზე მკაფიოდ გაიაზრა იესოს універсаლიზმი. მისი ქადაგების, მისი მისის універсаლობა. პავლემ და ალბათ ალბათ ორი ორივე პავლემ და იოანე მახარებელმა, იმიტომ იოანეც ასე універсаლურად იწખებს, ხო? პირველად იყო სიტყვა, სიტყვა იყო ღმერთი ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. აი ეს და ეს სიტყვა იყო, რომელიც კოსმოსში მოიდა, ვინც მისგანაც ყველაფერი შეიქმნა. აი პავლესთანაც ესა ქრისტე არის უნივერსალური ღმერთი, უნივერსალური მესია ღმერთის ღმერთის განუყოფელი, განუყოფელი реалия, შეიძლება асети ситква о то кот реалия, потому что где-то и риго чамуqalibebuli, стримтарული терминология, пировнеба, гипостаси даусия. Ану Христес реалоба, Христес пировнеба, Христес реалоба არის, ისეთივე фундаментуრი, ისეთივე марадиული, როგორიც ღმერთის. Ану Павле уже Хе Павлец და Иоаннес შედავენ Христеში რაღაც ღთიურს. Фундаментурс, марадиულს უსასრულოს. А ეს არის ნიშნული როგორ მივიდა Павле აქამდე, იმიტომ რომ ერდბაშად პავლე არ იყო ქრისტიანი, არ გამქრთარა ხო? ყოლ ამイツ ისო პავლე, ну, ამბობენ პავლე გახდა, საულე გახდა პავლე. ის ყოველთვის საულე იყო და ყოველთვის პავლე იყო, უბრალოდ საულე არის საულარის სემიტური სახელი, პავლე არის რომაული ლათინიზებული ვერსია. მაგრამ პავლე ხო მართლა ამ მეტაფორულად პავლე გახდა, საულე გახდა პავლე. მაგრამ მაგრამ ده იყო ქრისტიანების მძევნელი. პავლე იყო ტარსუსელი, ტარსუსში დაიბადა მცირეაზიის galaxy galaxy იყო და რომელი იყო მოქალაქეობით. ეს ის პერიოდი როცა არა რომელებსაც ასე ვთქვათ, სისხლით რომელებსაც აძლევენ რომელობას, შეიძლება ფულითაც getKeys და ეს რომელობის სტატუსი ძან ძვირი ღირდა და 5 მილიონამდე მოსახლეობა იყო რომის მოქალაქე. რომის იმპერიაში პავლეს იყო ერთ-ერთი მათგანი და ძალიან დიდი პრივილეგია იყო. ამიტომ პავლეს პრივილეგია ქონდა მაგისტრატებთან ურთიერთობაში, მართლელებთან ურთიერთობაში, როგორც რომაელ მართლელებთან ისა ებრაელ მართლელებთან. და იყო ძალიან გულხურვალე ფარისეველი. ფარისეველი არ არის, თული ტერმინი ფარისეველი არ არის, ეხა როგორცაა ქართულში საგინებელი სიტყვა, ორგულობა, ორგულების ამონახსნელი. ფარისეველი იყო ერთ-ერთი ებრაული სექტა. სექტაც არა,აა, чуდი გაგებით, იმიტომ რომ ისრაელის რელიგია ყო დაყופיლი სხვადასხვა მიმძინარეობა, ну, სექტები შეიძლება დაარქვა მას. და ფარისევლები უფრო ახლოს იყვნენ ფაქტობრივად ქრისტიანობასთან, უფრო ახლოს არიან ფარისევლები, ვიდრე მაგალითად სადუკეელებს. სადუკეელებს არ წამდათ აღდგენის ფარისევლებს წამდათ. ანუ პავლეს მოძღერების, პავლეს მიმართულების იუდაიზმი უფრო ახლოს იყო ქრისტიანობასთან. ძალიან განსხვავებული ფარისეველი იყო, როგორცა გამოჭთა ახალი სწავლება ახალი იუდაიში ქრისტიანობა პავლეს მიერ შეშთა რომ ეს არის ძალიან ბოროტი სწავლება ეს ანგრევს ებრაელების იდენტობას რაღაც უცნაურ უცნაურ რაღაცეებს გადაგებენ მოსეს რჯული ირღვევა ამიტომ პავლეს მიერ შეშთა ეს სექტა უნდა ამოიძირკოს ქრისტიანები უნდა გაჭყდნენ და პავლე არ ამარტო დევნიდა ქრისტიანებს სხვა ფთან ერთად ამიტომ ორგანიზაციასაც კი უწევდა ქრისტიანების დევნას ამიტომაც როცა ქრისტეს ერთად მიმდევარს დიაკონი სტეფანეს აკვავებენ პავლე დარაჯობს ჩამქოვებლების ტანსაცმელს, იმတော့ თვითონ იყო ორგანიზატორი ამ ჩაქოვების. და აქ არის ეს შეიძლება მომენტია, მისი მოქცევის აქეთდან იწება, რომ სტეფანე ლოცავს იმ ხალხს, ვინც მათ, ვინც მათ აკვავებს და პავლეს ესმის. იქ არის შანსი, რომ პავლეს ესმის, მაგრამ ტრადიციაში რომ პავლემ ეს გაიგო, არის სახარება კანონი კონტექსტში და არის ეკლესიის ტრადიცია. ამ ეკლესიის ტრადიციაში ხედავთ, პავლემ გაიგო, რომ სტეფანე ლოცავს თავის ჩამქოვებლებს და შეიძლება აქ დაიწყო მის ეს შინაგანი ბრძოლა, როგორ შეიძლება ესენი ციდი ხალხი იყოს, ვინც თავის ჩამქოვებლებს ლოცლობს, თავის მტრებისთვის, ყრელებისთვის. ამის მერე არის მე აქვს სიგელი, რაღაც დოკუმენტი დამასკოში, რომ დამასკოშიც დაიჭიროს ქრისტიანები და ჩასواد ციხეში და იქაც რაღაც სიკვდილი დასაჯოს. და აი დამასკოში დაკონდა თეოფანია გამოცხადება. და სავლესავლე რატომ დევნíme ძნელი არა შენთვის ეკალზე ციხლის რტყმა. ეკალზე ციხლის რტყმა, რათა მე რა თქმა უნდა მეტაფორა, რომ შენ ხედავ რო რაღაცა ებრუძი რაღაც წეშმარიც მართალს მაგარს, ანუ უხილავს. სინდისი რაც გეונהა იმას ებრუძი, ამიტომ ეს ეკალზე ციხს ურტყავ და გტკივა რა. შენი სინდისი გტკივა ამას რო აკეთებ. ამიტომ ვინ ხარ პავლე ეკითხება. გამონდისი და ქრისტე ერთმანეთთან კავშირშია, ნახეთ, სინდისი სინდისა ქრისტე არ არის გამიჯნული ერთმანეთს. შენი აზროვნება, შენი აღხმა, კეთილის და ბოროტის ушвало კავშირშია ქრისტესთან. ამისგან არ მოცილებული ქრისტიანია. ქრისტე თუ სინდისში არ არის, ის ის შეიძლება ცრუ ქრისტე იყოს. ანუ ქრისტეს დაнахווה ხდება შენი სინდისის თვალებით. ანუ ის ლესავს შენს სინდის და არ არის დამოუკიდებელი შენს სინდისისაგან, ამიტომ რელიგიური фанаტიზმი და ქრისტიანობა შეუძლებელია მოთავსდეს ერთმანეთში. არ უნდა მოთავსდეს ყოველ შემთხვევაში კონტრადიქცია ტერმინოლოგიის, იმიტომ რომ ტერმინოლოგიური, იმიტომ რომ ფანატიზმი არის სინდის უპირისპირდება. ამიტომ ქრისტიანი არ შეიძლება სინდის უპირისპირდეს, იმიტომ რომ სინდისიდან მხედავშენ ქრისტეს მოქმედავს. ამიტომ პავლესთან მისის სინდისი და ქრისტე ერთად არის. ეს გამოიხატება ამ მეტაფორაში, ძნელია შენთვის ეკალზე წიხლის ხმა. ანუ ეკალი ეს მისინდისია. და თვითონ ქრისტეს ქრისტეს ეს ეკალი გამოდის. ქრისტეს ზეძის, ანუ თავისინდის ზეძის. ასეთი გაიგივებასავით ხდება. გაიგივება ზუსტად იგივე არ არის, მაგრამ ეს ანტენარი თის უკავშირდება. ხთიურს არის მისის ინდის. ან აქ აქ ხდება პავლესე მოქცევა, პავლე რა გინდა რომ ო ვინახარ შენ ეტყვის, მე ვარ იესო რომ შენ დავნდი. და ამის თორე პავლე ხდება მოციკული. თავიდან ეშინოდა სხვა მოციქულებს, იქნებ იchodენ რო ეს პავლე დავნდი და ქრისტიანებს და ეხა გახთა უწებ მოციკული და თლат ареנדობიან, არა? და მერე ნეონელა პავლე შედის ნდობაში, ჩავიდა იერუსალიმში, გაიცნო პეტრე და სხვა მოციქულები, ამამდე არიცნობდა და პავლეს მისセス დალოცვა ხელი და დაასხეს, რომ ეკადაგა. პავლე ყველაზე მეტი ეკადაგა. და საინტერესოა, პავლელ ხან რომაელი იყო და ძალიან ფართო სახელმწიფო ფართო ხედვა ჰქონდა, იმიტომ, ამ ხેલા იმპერია რომის და პავლე ამ იმპერიის მოქალაქე და. პავლეს ეკადაგებაც ამიტომ ძალიან ფართო იყო. აღარ ესმის მას ქრისტიანობა, როგორც ვიწروت იუდაური რელიგია, რომელიც იუდაიზმიდან ამოიზარდა. масли христеас мис როგორც космиური універсаლური უწება თელიკაცობრიობისთვის христеас мис როგორც ის креаტიული зала რომელმაც თელი სამყარო შექმნა ის როგორც იოანეს ასევე პავლეს პავლეს ხედავს ქრისტეს შეი მერთი სიბრძნეს და ვისთვისაც და ვისიメშეობითაც თელი სამყარო შეიქვნა ფაქტურად гаიგიო მოხდა ებრაული მესიის ანუ იმ მესიის ვინც და მოსულიყო აი მესიაა, გაიგიობა მოხდა სხვა სხვა რაღაცასთან, ეს სხვა რაღაცა იყო, ის ტრადიცია ძველებრალ ტექსტებში, ბი ზობი ბრუ ტექსტებში რო არის ღმერთი და არის მისი სიტყვა, მისი სიბრძნე. აი ეს ღმერთი სიბრძნე და სიტყვა ძოლახმაში და ეს მესია გაიგივდა პავლეს მეტყოლებაში და იოანეს მეტყოლებაშში, იოანე იონე მახაროვლის მეტყოლებაშში. მაგრამ ეს კოსმიური ძალა, ვინც ქニス სამყაროს და მესია, ერთი გახდა. ამიტომ სკანდაליהი ესო. მისი შეიძლება იქნა ყოლაფერი, ხო, იოანეც ამოს ანუ პავლელს ის ეს თუ სამყაროს შექმნელი არ შეიძლება წარმართებისთვისაც არის იყოს. პავლე იყებს ამიტომ ქრისტეს ხადაგებას წარმართებისთვისაც. ანუ გაშალა ეს ხადაგება. სხვა მოციქულებთან ეს ასე გამოკვეთილი არ არის. პეტრესთან ჩანს რომ აი კორნელიუსთან ერთად ჭამს მაგალითად და კორნელიუს ხილვა აქვს პეტრეს რომ შეუលია ყველაფერი ჭამოს და მათ შორის ის უწმინდوري ცხოველებიც არც ფარდა ჭამოდის და ცხოველები არი გამოსახული ამ ფარდაზე და ღმერთის ხმა ისმის. ჭამე ყველაფერი. და როგორ შევჭამო ეს ხო უწმინდურია და არაფერი არ არის უწმინდური ეს ხმა აგძელებს, რაც ღმერთმა გაწმინდა. და ამისმერე მოდის კორნელიუსი მასთან და პეტრე მიიღებს. კორნელიუსი რომაელია. ანუ პეტრეს ხვდება, რომ ესე იგი ეს რაც ეს ხილვა ამობს, რომ ქრისტიანობა არ არის მარტო ებრაელების ყველასია. მაგრამ პავლესთან ეს არის ძალიან გამოკვეთილი და პავლე ფაქტობრივად უპირისპირდება ებრაელებს და არამარტო ებრაელებს, არამედ ქრისტეს მოციქულებსაც, უახლოეს მოციქულებსაც პავლე დაუპირისპირდა. и роли крэба иерусалимში იყო ამაზე რომ პავლემ იმენა ფართოდ გაიგო ქრისტიანობა რომ შემოჩულების წინ პავლეს გაგებული ქრისტიანობა სკანდალური იყო ამიტომ პეტრემ იაკობმა დაუწეს კამათი პავლეს პავლემ მოს თქვენ მაძლევთ მე ხა იუდაიზმი იუდაისტურათ ვიქადაგო ქრისტიანობა და ખ્રિસ્તે მეტია ვიდრე ეს იუდაიზმი ის არ არის აუცილებელი ხა წარმართებმა ძინადაცვეთის რიტუალი ძინადაცვეთის რიტუალი ჩაიტარონ მე რა უთხრა წარმართებსო, „წინადაცოთა უნდა ჩაიტაროთ ბერძნებს რომაელებს, ისინი საერთ აღარ მომისმენენ, თქვა, რაღაც barbarosi მოვიდა და გვეუბნება, ბავშვებს წინადაცოთა ჩაუტაროთ და თქვენ თუ ქრისტიანები გინდათ წინადაცოთა უნდა ჩაიტაროთ“. ის არც მომისმენს, ამიტომ ხადაგება ჩავარდება. ჯობია ჩვენ გავიგოთ, არსი ამ წინადაცოთის რა იყო. წინადაცოთა არაფერს არ წვლიდა, წინადაცოთა იყო მარტო გარეგნული ნიშანი, ფილოსოფიური ტერმინები თორეუბად. ცინადაცოთა ონტოლოგიურ ცნილებას არიწევდა ადამიანში. ონტოლოგია არცები ცნილებას. ადამიანი რაც იყო, იგი ვერ შეეოდა ცინადაცოთაც,აც ის იყო სახე მარტო, რაც მომავში უნდა მომხდარიყო და მომავში უნდა მომხდარიყო ნათლობა. ნათლობა და ქრისტას მიღება უკვე პავლესის ვარი ონტოლოგიური ცნილების გამომწვევი ადამიანში. ანუ ის უკვე არსებითაც ცვლის ადამიანს და ხდის მას ახალქმნილებას. აი, ამის ძინა სახე არის ცინადაცოთა, ეს ფიზიკური ცინადაცოთა. პავლეოს ცინადაცოთი თავია ეს მეტაფორა გულისცინადაცოთის, ანუ გულისცინადაცოთის ცოდვიscan. და ნათლობა ესა გულისცინადაცოთა უკვე რეალურად. ანუ ცინადაცოთ არის მეტაფორა ნათლობის და თუ ეს ნათლობა უკვე გვაქვს, ნამდვილი რეალობა. რაღაც გვინდა მისი მეტაფორა, მისი მძარი აჭრდილი რაღაც გვინდა. და მით უმეტეს ეს ჩააგდებს ხადაგებას წარმართებთან. და საკმაოდ რთული კამათი იყო. პავლემ თავისი გაიტანა, იცი ძალიან კაცრად, იმიტომ რომ ხტებოდა რომ თუ დათმო свомоцикулевтан айс патара თითქოს патара რაღაცა მაშინ ის უღალატებს აი იმ ხედვას უღალატებს რაც იმ ხედვას რაც ძალიან кашкашаთ ქონდა თავისთავში რომ ქრისტეს მოსვლა კაცობრიობის ისტორიაში იყო რაღაც გარდამტეხი მომენტი მოხდა ისეთი რაღაც რაც მანამდე არავის არ მომხდარა ამდენი 1000 წლეულები იყო და ესეთი ეს მომენტი რომ ვინც შეכვნა თელი სამყარო ვის თაც თელი სამყარო შეიკვნო და ვისი თაც თელი სამყარო შეიკვნო ის თვითონ მოვიდა როგორც კაცი ანუ თელი სისავსე ღმერთის ماشي იყო ხორცილად ასე ამას პავლე რო იესოში არის ღმერთის მთელი სი ძawsი ანუ მთელი სრულყოფილება უსასრულო სრულყოფილება ماشي არის ხორცილად ხორცილად გამოჩნდა კაცში უსასრულო სრულყოფილება ღმერთ კაცში ხო ღმერთ კაცი იესოში და ეს როგორ შეიძლება ეს ეს რაღაცნაირად დაახურდა უდაისტურ ტრადიციაზე არა მე ამ არ დავთო ვერთ მის ხალსაც ამიტომ პავლემ გაიტანა ამ პიროლ კრებაზე ერუსალემში თავისი პოზიცია და იაკობმა უთხრა რომ კარგი მაშინ პავლეს შენ წარმართებთან იქადაგე როგორც შენ გინდა როგორც შენ თვლი იუდევლებთან იქ დარჩება წინადაც და წარმართებთან შეიძლება ისე იქადაგო როგორც შენ გინდა ან პავლე გაიტანა და სწორეს სწორეს და მე საბოლოოდ პავლეს პოზიცია დამკვიდრდა ეხა გაწმინდა პავლემ ფაქტობრივად ამ იუდაისტური აი ვიწრო რაღაცა შეხედულებისაგან ქრისტიანული უცხება ქრისტიანული უცხება თითი კაცობრიობის საინტერესო რა იყო პავლეს შეეძლო ეთარგნა 유დაისტური ტრადიცია, ამიტომ ქრისტიან მე 유დაისტურ ტრადიციაში მოვიდა. პავლე პირველ რიგში რა თქვა, სინაგოგებში დადიოდა, სანაცკი ჩავიდოდა სინაგოგაში მივიდოდა და იქ ეუნეავდა ის შეხედა ზოლეახმის რო წერია მესიის მოლოდინე ის იესოა და უმტკიცებდა ზოლეახმის ციგნებით. იქ მაგალითად ეთყოდა რომ მთელი ტრადიცია არა განმარტების ზოლეახმის აი შეხედა იქ რო იქ ითქმება მაგალითად ქრისტიანული განმარტება ზოლეახმის. ჩვენ არ უცი ზუსტად როგორ უმტკიცებდა პავლე რომ ძვალახმაში ითქმება იესო და ის არის ღმერთის თანასწორი და ისიც არის ღთიური და უსაბამო და უსასრულო მამასავით. არა იქ როგორც ჩანს იყო ეს ტრადიცია და მაგალითად ის ის ანგელოზი, ერთი ანგელოზია ძვალახმაში ნახსენები, ვისაც ვისაც არა აქვს სახელი, ვისიც არის ღმერთის სახელი და ეს გააყოლა ღმერთმა მოსეს. და ეუნეა რო აი ამ ანგელოსს არ აუჯანყდა, იმიტომ რომ არ აუჯანყდათ, იმიტომ რომ ის არ გაપતિებთ. ანგელოზ არაკ პატეების პრეროგატივა. აი ეთყოდენ ქრისტიანებს შეხედე ეს ანგელოზი რომელსაც აქ პატეების და არპატეების პრეროგატივა არ შეიძლება იყოს ანგელოზი. ესე იგი ესა მეტი არის რაღაცა. ეს ღმერთის პატევში არის. გამოდის ღმერთის ანგელოზი რომელსაც აქ ეს პრეროგატივა, ისა მისი თანასწორი. აი ზუსტად ესაა ვისაც შენ ხადაგებთ, ესა იესო მისი ლოგოსი განკაცებამდე და ეს ზუსტად ეს ლოგოსი განკაცდა. ან ან ის რეალია ანგელოზი, ან უფალია. ხან ანგელოზს ეძახიან, ხან უფალს, რომელიც ელაპარაკება მოსეს 부ჩკიდან ეს ცეცხლოვანი 부ჩკიდან. აი შეხედა ერთი დაიგივე ხან ანგელოზთა იწოდება ხან უფალად. აი ეს რომელიც ანგელოზთა და უფალიც ეს არის იესო განკაცებამდე. ეს რა თქმა უნდა ტრადიცია იყო, როგორ განმარტავდნენ ზოლიახმისო ტექსტებს და პავლე ამას განმარტავდა. მაგრამ ამავე დროს პავლე შეძლო ეს ყველაფერი ეთქვა არაბიბლიურიანით წარმართებისთვისაც, იმიტომ რომ წარმართულ კულტურასაც იცნობდა. შეეძლო ქრისტიანობა მოეთარგმნა წარმართულ მენტალ მოერგო წარმართული მენტალობისთვისაც. აი მაგალითად, დაელაპარაკები ბერძენს, ბერძენმა ხო არ იცის ახლა ზოლიახმის ტექსტები, მაგრამ მან იცის სტოიკური ფილოსოფია, იცის პლატონი და პავლე ამას ხო პირველ რომაელთა ეპისტოლეში რო წარმართებს არა აქვს თუფლება ურწმუნოვის, იმიტომ რომ მთელი ეს სამყარო ხადაგებს ღმერთს და მათ თვალები აქვს და გული აქვს რო შეიძლება სამყაროთი ღმერთი. ნუ სადაც გავს ეს რაც ფილოსოფოსებიც ამბობენ არა ასე პავლე პარაგოვის რომ არის ადამიანში რა ზნეობრივი საწყისი, რომელიც არ დაიყვანება რომელიმე ერზე, ან რომელიმე კულტურაზე. არის რა სათ უნივერსალური ზნეობრივი საწყისი ადამიანში, რომლის მიხედვითაც ადამიანმა იცის რა არის კეთილი, რა არის ბოროტი. და ეს არ ამიტომ ამას პავლე ეძახის ბუნები რჯულს. ვიღაცას არა აქვს მოსეს რჯული, მაგრამ თავის გულის ფიცარზე აქვს დაწერილი ეს რჯული. ანუ კეთილსა ბოროტის შეცნობა. და ის ისა შვარც მიდის პავლე რომ ამბობს რომ აი წარმართებს ვისაც რჯული არ აქვთ, ქრისტე შეაფასებს, ჯობია ასე თქვა, შეაფასებს განჯის, განჯა რაღაც ნეგატივთან გვაქვს ასოცირებული, რომ აი დაშის განჯის შეაფასებს, შეგვიძლია თქვა. წარმართებს ვისაც არ აქვს მოსეს რჯული, ქრისტეს მეორედ მოსლის დროს შეაფასებს აი ამ ბუნებრივი რჯულით. იმიტომ წარმართებსაც აქვთ კეთილზაბოროტის განცაც უნარი და ამიტომ ისინიც არ არიან მოწვეტილი იმას, რაც სიამუნებს ქრისტეს და რაც ქრისტეს არ სიამუნებს, ასე მეტაფორულად რომ თქვა და რა ანუ წარმართები განეშებიან თავი ბუნებრივი ჯულით. ეს ძალიან გავს იმას, რაც ストიკოსები ამბობენ. პავლე მიცნობდა ストიკოსების ტექსტებს, ციტირებს ストიკოსებს. ストიკოსებს აქვთ ეს იდეა, რომ მთელ კაცობრიობას აქვს ერთი ლოგოსი, ერთი რაციონალური საწყისი. ამიტომ ნებისმიერი ადამიანი არის კოსმოპოლიტი. ფილოსოფია არის კოსმოპოლიტი. ფილოსოფია შეიძლება დაიბადოს რომელიმე ერში, მაგრამ თავისი განსაზღვრების მიხედვით ფილოსოფოსი უნდა იყოს კოსმოპოლიტი, ამ ლოგოს צובהდა და ლოგოსი ერთია ყველასთვის. და პავლეს აი ამ ストიკური ტექსტებს როიცნოს, ストიკური კოსმოპოლიტიზმის იდეას როიცნოს. აი ამ იდეით თარგმნის ქრისტიანობას და ლაპარゴს ბუნები თრჯულზე, რომელიც ერთია მთელი კაცობრიობისთვის. ძალიან საინტერესოა აი პავლეს კაშკაშა განსხვავება მოსეს რჯულსა და ქრისტეს მოსლაშორის. ყველაზე კაფეოთ პავლეას ხოვებს ამაზე. ნუ რა თქმა უნდა ივანეც შეიძლება ივანეს პროლოგიც ასეთია, იონეს პროლოგი ამას რო ბრჯული იყო ბრჯული მოიტანა მოსემ, მაგრამ მადლი და წეშმარეტება მოიტანა იესომ. აი რაც რადიკალურად უპირისპირდება უპირისპირდებასავით ერთმანეთს, ხო სხვა ეს სხვა არის, ეს სხვა არის. აი პავლესაც აპირისპირებს. ბრჯული იყო მარტო შემზადება. აი ნამცინამდული მოიტანა ქრისტემ. ანუ ბრჯული იყო მარტო ჭრдили, მაგრამ ტანი არის ქრისტე. ანუ ჭრილს აყენებს ტანი არა. და ის ჭრილი ტანთან თუ მიხვედი უკა ქრისტიანთან ის ჭრლი აღარაა საჭირო რჯული არის პედაგოგი პედაგოგი ნიშნავს ის მონა რომელსაც ბავშვში მიყავს დედასკალოსამდე ანუ მასწავლებლამდე მასწავებელი კი ქრისტეა ანუ ჩვენ პედაგოგია ანუ რჯულმა მოსაჯულო მიგიყვანა ქრისტემდე და რა განსხვავებაა ის რჯული როგორც აქამდე თქვი არ იწოს ადამიანში არსებით ონტოლოგიურ ცრლებას პავლე ლაპარაკობს რომ კონდიცია ადამიანის არის დაცემული ადამიანის კონდიცია არის რომ მას მანიცის რა არის სიკეთე, ინტელექტი თქდება რა არის სიკეთე, მაგრამ მისი მიდრეკილება არის ცუდისკენ. რაც უპირისპირდება ამ სიკეთეს. ამიტომ გახლეთჩილი არის ადამიანი. მე ვიცი რომ رجული კარგია, კეთილია, მაგრამ და ვერ ვაკეთებ رجულდ და ვაკეთებ იმას რაც ვიცი რომ ცუდია, მაგრამ და არ მინდა რომ გავაკეთო, მაგრამ მაინც ცუც ვაკეთებ. რა საწალი კაცი ვარ, რა ხდება ჩემში? ესე იგი ჩემში რაღაც მარტო მე კი არა, მესამე მოქმედებს რაღაცა. და მას პავლე არ ახსოვს ცოდვის ძალა, ცოდვის ინერციას, რაც ადამიანს მიეცა ადამიანის დაცემის მერე ინფიცირდა მთელი კაცობრიობა. და ზოგი განმარტებით არამატო კაცობრიობა და პავლეც აკადემიის ისთრომ ამ მთელი სამყარო ინფიცირდა ადამიანის დაცემით, რა ადამიი იყო წვერვალი, ცენტრი ამ ქნილების. ვისაც თელის სამყარო შეეხნა ადამიანად, თუ ადამიი დაეცა, მთელი სამყაროც რა თქმა უნდა ინფიცირდა ამ დაცემით. და პავლე ამას რო როგორც ადამიი დაეცა, ისე ქრისტე არის ეს ქრისტეს განკაცება, აი ამას კურნავს ამ დაცემის თელ სისავსეს. კურნავს კი არა, უფრო მეტადაც კურნავს. ანუ ქრისტე არის ახალი ადამი, ძველმა ადამიანმა შემოიტანა სიკვდილი და სიკვდილი არის ცოდვის შედეგი. ქრისტე მოდის და ანადგურებს ცოდვას. ცოდვა რა ხან არის საფუძველი სიკვდილის, ამიტომ ცოდის განადგურებით ქრისტე ანადგურებს სიკვდილსაც. გამოდის ქრისტე მოვიდა როგორც სიკვდილის და ცოდვის აცამეფოს დამანგრეველი. ანუ તો ის იწოს კაცობრებაში ონტოლოგიურ აი არსებით ცვლებას. და მანამდე ქრისტემდე ესა არ მომხდარა შეუძლებელი იყო, მომხდარიყო. ანუ მოსეს და ყველა წინასწარმეტყველიც ვერ აღწევდა ამას, ქრისტეს მოვიდა და ბავშვიც კი მიაღწევს უკვე ამას. ისე რომ ქრისტე ხდება შინაგანი პრინციპი ადამიანში მოქმედებს. შინაგანი პრინციპი ადამიანში აი ცოდვის ძალის განადგურების. ადამიანი რო ხდება ქრისტიანი, რწმენით და ნათლობით ის ებმება რაღაც პროცესში. და ეს პროცესი ფაქტობრივად უსასრულოა, იმიტომ რომ ქრისტიანית თუნ უსასრულო და მამიდან წამოსული. ანუ პავლე ამოსა რო შენ ეკცევი პროცესში, რასაც ეძახის ძალიდან ძალაში წარმატება. ანუ ერთი ძალიდან მეორე ძალაში გადადიხარ და სულ ვითარდები და ვითარდები. მე მოგვიანებით ქრისტიანება განავითარეს ეს თეორია მე-4 საუკუნეში გრიგოლ ნოსელმა თუნ, გრიგოლ ნოსელმა ასე შეიძლება თქვა ისეთ ეპექტასისი, რომ ეპექტასისი ნიშნავს მარადიული წინ გაწდომა. ანუ შენ თუ ქრისტიანი ხარ, მარადიულად იზრდები. ანუ შენ უსასრულობა მიიღე, იმიტომ ლოგოსი არის უსასრულო. და თუ უსასრულობა მიიღე, შენ მaradulat შეგიძლია გაიზარდო ამ უსასრულობაში. ნუ შემაშინებელი რაღაცაა უსასრულობაში გაიზარდა. ანუ ქრისტეს მიიღება ნიშნავს, რომ შენ ფაქტობრივად ღმერთი გახდე. პავლე ამოს პირდაპირო, ეხლა ხედა, ეხლა თვითონ პავლეც კი ხედა ბუნდოვნად, როგორც აი, როგორც სარკეში. ნაშინდელი სარკე ისეთი იყო ბუნდოვანი სარკე. ვენეციური სარკე ჯერ არ იყო, რასაც კაფეოჩენს არა. მე მე ხედავ ეხლა ქრისტეს როგორც სარკეში, მაგრამ მე რადავინახავ როგორც ის არის შინამდვილეში. ანუ ვითარდება ეს ქრისტიანი ვითარდება, რომ გამოისახოს მასში ქრისტე. იმიტომ რომ თვითონ ქრისტე ხდება არა გარეგანი პრინციპი, რააც გარეგანი მცნება, არამედ მისი ის ხდება პრინციპი, რომელიც შინაგანად იწექს მოქმედებას ადამიანში. პავლე ამბობს რა უსულოში, ის ამბობს რომ 100000 ქრისტერ წმენით მიიღე მისი მის მადლთან იწე ბურთიერთობა და მისი მადლი არის ეს რაც ღთიური რაც შენში იწებს ურთიერთობას და შენ შენთან იწებს ურთიერთობას შენში იწებს მოქმედებას და შენ გარდაქმნის და პავლე მე მე ამბოს რომ მე აღარა ვარ ცოცხალი czym შე არის ცოცხალი ქრისტე ლაპარაგოს რომ ეს მადლზე რაც გარდამქმნელი მოქმედება შენში რაც შენ გამარცხებდო მე ამ ცოდვის ძალას და ხდები რაც ღთიური არსება პავლესთვის ეს არ არის რაც პრივილეგირებულების ყველა ქრისტიანი ასეთია ბავში ქალი კაცი აქ აღარ არის უკვე განსხვავება არც წარმარტში იუდეველში ქალში კაცი კანისფერში არაფერი აი ყველა ეს პიროვნება უქმდება აი ამ ისინიაშე და ამას პავლე ეძახის უკვე ახალი ტიპის რჯულს და სხვა სხვა ნარტ უწოდებს თავისუფლების რჯული ანუ მოსეს რჯული იყო რაღაც აგრძალვის რჯული პავლეს ამბობს რომ ქრისტეს რჯული არის თავისუფლების რჯული რატო არის თავისუფალი ჟული? იმიტომ რომ უსასრულობა მოვიდა და უსასრულობასთან ურთიერთობა შეიძლება თავისუფალი ხარ. შენ ვითარდები, შენი როგორ ვთქვა, შენი გემოვნებით, შენი როგორ ტკვილი და როგორ ტკვილიდან სუბუქი უღელია, ხო? ეს შენ ურთიერთობა ამასთან იზრდები და გახალისებს ეს და რაღაც ახალ სიძენს ყოველთვის, სულ ახალ ახალი და საინტერესო არის შენთან ამ უსასრულობასთან ურთიერთობა. ცოტათი გავს აი ეს პრინციპი, რაც პლატონი რასაც ლაპარაკობსა ნეოპლატონისტები, ეროსზე. აი ეს ეროსი ჩვენში არის პრინციპი, ეს ამაღლებული ეროსია, რომელიც გასწავლის რა არის ღთიური რეალიები და ეს ეროსი სულ მისწრაფებაში გამყოფებს რომ მეთემეტი გაიგო ღთიურზე. აი იესოც ამ ეროსის როლს ასრულებს ადამიანის ისულში რომ მეთემეტი გაიგოს და გაიზარდოს და გაიზარდოს. თვითონ ის ხდება პრინციპი შენში მოქმედების. ამიტომ ასეთ ადამიანს პავლე უწოდებს ახალი ქმნილება. ანუ ახალი დაბადებული ძолქართულად ხო, ან ახალი ქმნილება. მოსეს ჯული კი არა, ახალი ქმნილებაა. ახალი ქნილება არ არის მოსესთან მოსესთან შერჩები იგივე დაცემულ მდგომარეობაში თვითონ მოსეც კი ასეთია პავლესთვის მოსერო ჩამოვიდა სინას ტიდანო პავლე წელს მისი სახე ანათებდაო ისე რომ ხსები ვერ უყურებდნენო და სახეზე ჩამოიფარა რაღაცა საბურველი ეს საბურველი ჩამოიფარა მოსემ სახეზე და თვითონ იმიტომ რომ ტრადიციული გაგება ეს არის რომ ხალხი ვერ უყურებდა მის სახის წწინვალებას და პავლე კი ასემოს, ასე გამარტოს ასემოს. მოსემ იმტომ ჩამოიფარა საბურველი რომ ხალხს არ ენახა რომ ეს დიდება რაც მის სახეზე იყო გამოხატული ეს ბწკინვალება ხრება. ანუ პავლესის ის ბწკინვალება რაც მოსეს ჰქონდა მაინც გარეგნული იყო, მის შნაგანი პრინციპი ჯერ არ იყო გამხდარი ქრისტე. და ქრისტე ქრისტიანობისთვის ეს ის ბწკინვალება რაც მიიღებენ ნათლობით, ის ცხოვრება რაც მიიღებენ ნათლობით, არასარ დასრულდება და პირიქით, უფრო და უფრო გაბწკინდება, უფრო და უფრო ინტენსიური გახდება ამიტომ ზალიტი ზალაში წარმატებას წარმატება ნიშნავს განვითარება პრობლემა ამას უწოდებს говору павлс შეეძლო ლაპარაკი წარმართებთანაც და ეს ფართო წარმოედგინა კრისტიანობა ძალიან კარგი ჩანს საკმოცკულდაში ათენში რო ჩადის პავლე ათენში ჩადის და უნდა უખાდაკოს ვის იქ კრისტიანობა ყველაზე განათლებულ მაშინოს საზოგადოებას არის ეხა რო ნიუ-იორკში ჩახვიდნენ რაღაცაი ყველაზე განათლებულ ადგილას ყველაზე 엘იტურ საზოგადოებაში არეოპაგში უნდა ეთქვა რა არის კრისტიანობა და პავლე როგორი დელიკატურად ლაპარაკოს გავიარე მე ათენში გუშინ ვიყავით თქვენ ქალაქში გავიარე მოვინახულეთ სხვა სხვა თაძრები და ესეთი შაბლეკება დამჩერო თქვენ ათენელები ძალიან ღვთისმოსავი ხალხი ხართ ეს სიტყვა ასეთ ცოტა ათამაშებს ამ სიტყვას დეისიダイმონეს ნიშნავს ღვთისმოსავს ან ხართ ხუთის მოსავებს, იმიტომ რომ მე ვნახე თქვენთან ერთი ბომონი, ერთი კერპი, რომელსაც ეწერა უცნაურ ღმერთს. რა თქვა იქ კერპზე რეალურად ეწერა უცნაურ ღმერთებს, უსახელო ღმერთებს და პრობლემებს ღმერთებს ღმერთთან აქტ გადააკეთა. და ეს მოთარგმნა ღმერთთან და თქვა რომ თქვენ ვისაც ეძებ და ვისი სახელიც არიცით, მე იმას გიქადაგებთ. მაგქართა დააფასა პავლემ რომ ეს წარმართები ეძებენ რაღაცა ისეთს ვისი ვისაც სახელი არა აქვს. ანუ ვისაც ვერ გამოხატავს სიტყვაში, ასე ვერ კონკრეტულ ვერ დააკონკრეტებ რაღაცა მისტიურს გამოუხატველს, ფაქის აი ასეთ შეძებინ და მე დაგვიგwirგინებ ამას იმით რომ უხადაგე ფიესოს. ფაქტობრივად რა თქვენ მართლა ცხართ ხვთვის მოსავა, იმიტომ რომ ასეთი გაფაგიზებული წარმოდგენა გაქვთ რელიგიაზე და ასეთი მაღალი თამასა გაქვთ, ასე ვთქვათ, ძიების смерти. აი ამ მაღალ თამასას დაგიკმაყოფილებთ იმით რომ გეტყვით, რო ვინ არის смерти და ვინ არის იესო. და უຂადაგებს IAS-ის აი ამ კონტექსში. ამაოდ დროს იქა ციტირებს ორ ორ პოეტს, წარმართების პოეტს, არატუსს და მენანდრეს. აი უნდა როგორ თქვენი პოეტები ამბობენ, ღმერთი არ ცხოვრობს ხელਿਤ გაკეთებულ ტაძრებში, ღმერთი მთელი სამყაროს ღმertია ის, ყველა ადამიანზე ზრუნავს, ყველა მოულენს წვიმას და მზეს, გინა წარმართი იყოს, გინა ებრაელი. ამითი რასეუბნება, თუ მზეს და წვიმას მოულენს, რა თქმა უნდა, სიბზნეს უფრო მეტად მოულენს. ასე იგი წარმართებთანაც იყოს სიბზნე და არამარტო ებრაელებთან და ის სიბნე ღერთისგან იყო. გამოდისო, ჩვენ კი არ ებრაელებ კი არ ველოდებოდით მარტო ამ მესიას, ვინც მინდა გიქადაგოთ. არამედ ყველანი წარმართებიც ველოდებოდნენ მათი ფილოსოფოსებიც ამ ძებაში იყვნენ და ამ ძებას დააგვირგინა, როგორცა ქრისტეზე ველაპარაკებ. ნუ ბევრ მარ დაუჯერა, მაგრამ სერიოზულად მოусმინეს, როცა დაიწყო ლაპარაკი, რომ ადამიანის correctes თაღდგომაზე და შეხეული correctes თაღდგომაზე, ამაზეც უკვე სიცილი დაიწყეს, იმიტომ რომ амас <smug> squad-ros mogismen to daujjerabeli qo berznemisis sulis uktaoba shegezlo gelaparga ukhilav gmerdze shegezlo gelaparga mara s khevlis agdgena es kvadret dalgena zali skandalouri doktrina ei qo berznemisatsa da marto randomime adamimno daujjera matshores dionise aroopagelma aristokrat ma atenelma damarisma ertma kalma da kidertma tu arstebi moglet chotam chotam mouusmina da chota gaqva ara sakmerashia ro paules shegezlo matenaze gelaparga სრულად მოусვენებს. ანუ ეს არისო ხელწამოსაკრავი რაღაცა ცრურწმენა barbarosi ხალხისგან მოსული რაღაც ცრურწმენა ამ განვითარებული ათენელებისგან. ნახეს რომ პავლეს რაცილაპარაკა, ეს ანგარიშ გასწევია და შეიძლება ამას რაღაც დაუკვირდეთ სხვა დროს მოусვენოთ პავლეს. კიდევ ვიფიქროთ ამაზე. ეს გულაპარგი პავლეს універсаლიზმი და ხანღანაბონე სიყვარულის მოციქულს უწოდებენ იოანე ახარებელს. მაგრამ პავლეც არანაკლებ სიყვარულობს მოციკვლე, იმიტომ რომ პავლე ბევრს ლაპარაკობს სიყვარულზე. აი, ენერგიაში, ენერგია, იმ ღვთიურ ძალში და ენერგიაში პავლე განსაკუთრებით გამოყავს სიყვარულს, იმიტომ არის ძინას ძინასარმეტყოლების მადლი, მასშტაბლობების მადლი, მადლიგვია ენერგია ღვთიური, ხო? და არის, რა ვიცი, მოციკვლების მადლი და ამ შემდეგ. ექსორციზმის და უღაცები ეშმაკებს დევნიან, ვიღაცები ასასწავლებს აკეთებენ, მაგრამ პავლე ამას რო ყველა მაცხორის თუ არ იქნა სიყwarlული არაფერს აზრი არ აქვს. ანუ რაც არ უნდა ანგელოზური ენით ლაპარაკოს, ასსავლები აკეთო, მე ქრისტესვის რომ მოკდე კიდეც და შენი შეეულიაც აწამონდა, შეში დაწონდა სიყwarlული თუ არ გაქვს, არაფერი არ ახარ ამიტომ ანუ პავლეც ზამ პოეტური ენით ლაპარაკობს სიყwarlულზე. წარმართებს რო დაუბრუნდეთ ეს არ მინდა ეს გამოტოગી. პავლე ხანდახან ქრისტეზე ლაპარაკობს აი იმ ტერმინებში რაც გასაგები არის წარმართი მისტერიალური რელიგიებისტვის. არცერთი შემოსიქული არ ლაპარაკობს ქრისტეზე, რომ ეს შენ უნდა გაიziaრო ქრისტეს ბედი. და პავლე ლაპარაკობს, რომ შენ შენი ღმერთის ბედი უნდა გაიziaრო. შენი ღმერთის ცხოვრება და მისი რაღაცა ვნებები უნდა გაიტარო შენ თავზე. აი პავლე ლაპარაკობს, რომ ჩვენ უნდა ნათლობი ჩვენ ქრისტესთან ერთად ვკვდებით, რომ ქრისტესთან ერთად აღდგეთ. ანუ ქრისტეს ტანჯვები მე ვატარებ ქრისტეს სტიგმებს, ჩემ თავში ამას ქრისტეს წირლებებს ვატარებ პავლეანოს. ანუ პავლესანა იდეაა, რომ შენ თუ ხარ ქრისტეს მიმდევარი, მე ქრისტეს მონასაც კი უწოდებს. ეს მონაცოდება, ღმერთის მონაცოდება, ესეც წარმართობისგან, წარმართული მისტერიული კულტებიდან არის, რომ შენ იმ ღმერთის მონახარ ვინც აირჩიებს. ვისაც მიყვები, ვისი ადეპტიც ხარ, ხო? პავლეს ლაპარაგოს ქრისტეს მონათხარშენ ქრისტეს სიკტულში წამებაში და სიკტულში უნდა იმონათილეო რომ ის აღდგომაშიც იმონათილეო აი ეს ბედი ღმერთის ბედის გაზიარება ძალიან ახლოსაა მისტერიალურ კულტების ენასთან როცა თავში იсидаს მიმდევარმა იсидаს ბედი უნდა გაიზიაროს ან ოსირისის მიმდევარმა ოსირისის ბედი უნდა გაიზიაროს ანუ ეს პავლე შეუძლია მოთარგმნოს რამაც უნებლიეთ უნებით აკეთებს ამას საინტერესოა ამიტომ ძალიან ღრმაディアზრებს პავლე ქრისტეს იმიტომ რომ რაც ეს სხვა კულტურებიციც ის და შეუძლია შე თავისი შეხדוა კრიზისზე გამდი დროს იქნებ სხვა კულტურების შეხდვითაც ამაზე კამათებია მაგრამ საინტერესო აზრი არის ამ კურსში ტექსტი რომელიც უნდა წაი წაიკითხოს სტუდენტებმა არის პავლეს ეპისტოლე რომელთან მიმართ და პავლე ცნობილია თავისი პარადოქსული აზრებით და ძალიან ძნელია პავლეს გაგება ხანდახან თითქოს თავისთავად ეცინაოდეგებ ახოლმე იმას ამოს რაც მანამდე უარყო Петреმოцикули წერს მეორე წერილში თავის მეორე წერილში პავლეო რო ისერ თულა წერსო პავლეო რო ვერ რიგებენო მისნა წერებსო და ამიტომ ბერმაო გარყვნესო და არასტური არასტორი აზერბიჯს გამოიტანეს ჩვენი ძმა პავლეს ნაწერებიდან მართლა ესეთია ძალიან რთული და პარადოქსული მოაზრონე არ ხანდახან სირთულე პავლეს გააზრებაში არის ის ის რომ ტერმინებს არ ხმარობ ზუსტად ერთი ნიშნულობი რო ლაპარაკობს მაგალითად საქმეები რომ ადამიანი გამართლდება რწმენით და მადლით და არა საქმეებით საქმეებში გულისხმობს ამ ფრაზაში ორジュლის საქმეებს, მოსეს საქმეებს. მაგრამ შემდეგ ლაპარაკობს კეთილ საქმეების garaშე ადამიანი ვერ გამართლდება. ნუ კეთილ კეთილის საქმეების ნაკეთს ადამიანმა. საქმით დაფასდები იესოსგან. თუ საქმით დააფასდები და მანამდე ამ საქმეთა arada რწმენით ეს როგორ შევათავცო ერთმანეთთან? რა თქმა უნდა, მეორე შემთხვევაში ლაპარაკობს ეს ხوار რწმენის საქმეებზე, რაც იგივე არ არის როგორც ჯულიის საქმეები. მანქინას გვარგდება. ნუ სემანტიკურიvely საქმეების ერთ შემთხვევაში სწორია და მეორე შემთხვევაში სწორია. ანუ ესეთი ფაკიზის საკითხვა ჭირდება პავლეს. აქამდე ვთქვი რომ ერთ შემთხვევაში ლაპარგოს რჯულზე როგორც მოსეს რჯულზე, მეორე შემთხვევაში ლაპარგოს თავის ხლების რჯულზე, რაცა სულიწმინდის რჯული. ანუ მოსეს რჯული არის ასე დაწერილი სიტყვის რჯული, აკრძალვის და სულიწმინდის რჯული არის სულის რჯული ასე. ის ამბობს, არა, არა სიტყვა დაწერილი, არამედ სული. რუსულადაა უფრო კარგი ჟღერს, ეს სულის სხვა სიტყვა არის, ნიბუკვა დუხ not letter but spirit litera da spiritus latimoret kho kartuljich ragan ertsi tsipqa gasuli es kargat ar gamokhatavs am es es fraza am tose paules kitqos zan didi dakuroba jirdeba siptkhile jirdeba tu er gaigeb ram es ar aris shesaschinebeli imetoro bevri didi teologits varigebda luthers da netaraugustnes da ase didi teologebs saskhonda problema paules gagebastan da didi kamathevi iqo paules gasolut romaelt epistoles shesasave პაულეს თქმვა შეიძლება ძალიან შემოკმედებითად. ანუ მე ert-ს ვიყავი მერამამარდაშვილის ლექციაზე, დავესწარი მერამამარდაშვილის ლექციას და აი, რაც თქვი აქამდე, რომ ლაპარაკობს პავლე რომ არის რაღაც ჩემში მესამე მოქმედი ძოვა, რომელიც მაკეთებინებს იმას, რაც მე არ მინდა რომ გავაკეთო, რაც მე ვიცი რომ ცუდია და ვერ ვაკეთებ იმას, რაც კარგია. აი მერამარდაშვილი მოგცა რომ ეს, რასაც პავლე უწოდებს ძოვას, ის შეიძლება იყოს სოციუმის რაღაცა აზრე, რაღაც იდეოლოგია, რაღაც ინერცია სოციუმის, რომელიც მე თავისჩკუაზე მატარებს. ანუ ჩემში იყოს ეს ცოდვის სახით ეს ინერცია. მე ლაპარაკობდე, მე არ მინდოდა სულაპარკო იმენით, რასაც ყველანი ლაპარაკობენ და უშოთ. არ მინდოდა ეს თქვა, რომ შევხოთ ჩემ მეგობარს და უთხრა, "ვარა მაგრა დავლიე გუშინ". მაგრამ ვამბობ მაინც ამას, "ვარა მაგრა დავლიე გუშინ", იმიტომ რომ რაღაც ინერცია მატარებს. ანუ ეს ინერცია ცოდვის სახით შეიძლება მოქმედებდეს ჩემში. ეს რაღაც შემოქმედებითად ფილოსოფიურად წაიgitხა პავლე. პავლე იძლევა ამის საშუალებას, რომ მისი ტექსტი ძალიან как говорят универсальная философюрия, в тонац христианovas изяздрется, ძალიან глобально и философურად.